ამასის ლიდერი ლიკვიდირებულია. ჩვენს მოვალეობად მივიჩნევთ. მისი სისხლისთვის შური ვიძიოთ. ტერი ითხოვს ომს და ღვთისნებით. ჩვენ ამისთვის მზადვართ. სად მოკლეს ტერორისტების მეთაური? ჩვენ არ გსურს ომი, მაგრამ მემზადებით ყველა შესაძლებლობით. მოყვება თუ არა ამასის ლიდერის მკვლელობას ახალი ომი ახლო აღმოსავლეთში. როგორ დატოვა პარიზის სასამართლო მლელოს ლიდერები მილიარდნახევრისა და პოლიტიკური აქტივების გარეშე? ვიმებ თუ წააგო, ეს არის საქართველოს და ქართველი ხალხი. საერთაშორისო სასამართლოში წაგებული პროცესის შემდეგ ხაზარაძე დუმილის რეჟიმზე გადავიდა. რა სითხოვდა და რა მიიღო სასამართლოსგან ხაზარაძე ჯაფარიძის დუეტმა? არბიტრაჟმა დაადგინა სიმართლე და ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური გადაწყვეტილება. დამარცხდა ხაზარაძე იმის გამო, რომ მან ჩააგდო ანაკლიის უმნიშვნელოვანესი პროექტი. ეთერშია კურიერი 9 საათზე დავით კაკულიასთან ერთად. გვენიღურებთ კურიერ 9 საათზე დღეს 31 ივლისია დიდი გამარჯვების და პირველი ოლიმპიური ოქროს დღეს საღამო მშვიდობისა. ახლა კი დღეს სხვა მნიშვნელოვანი თემები. ჰამასი თავმოკვეთილია ტერორისტული ორგანიზაციის მეთაური ისრაელმა იქ მოკლა, სადაც ამას არავინ ელოდა. ირანის პრეზიდენტის ინაუგურაციიდან რამდენიმე საათში ისმაილ ჰანია თეირანში ებრაულმა რაკეტამ ააფეთქა ჰამასის პოლიტიკური ლიდერის მკვლელობა. ირანისთვის შოკის მომგვრელი აღმოჩნდა, მით უპრო რომ ჰანიას პალესტინელი მცველების გარდა ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსიც იცავდა. როგორ შეძლოთ სახალის ნასრულმა რაკეტამ თეირანის საჰაერო სივრცეში შეღწევა და რატომ ვერ იმუშავა საჰაერო თავდაცვის სისტემამ? ეს კითხვები ამ დრომდე პასუხ გაუცემელია. ფაქტია, რომ ებრაულმა რაკეტამ ჰამასის ლიდერი ქვეყნის დედაქალაქის ერთ-ერთ ყველაზე დაცულ რაიონში გაანადგურა. ირანის და ჰამასის შურის ძიებით იმუქრებიან და ირწმუნებიან, რომ ისმაილ ჰანიას ლიკვიდაცია ახლო აღმოსავლეთში ფართო მასშტაბიან კონფლიქტს გამოიწვევს. იერუსალიმის მუქარების არეშინია მეტიც სახალმა თეირანის შემდეგ ავიადარტყმა ლიბანის დედაქალაქ ბეირუთზეც განახორციელა სამიზნე. ამჯერად ჰეზბოლას ერთ-ერთი ლიდერი იყო. ახლო აღმოსავლეთში მშვიდობა კიდევ დიდი ხნით გადაიდო. ჰამასის პოლიტიკური ლიდერი თეირანის ტერიტორიაზეა ლიკვიდირებული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ისრაელი პასუხს ნებისმიერ წუთს უნდა ელოდოს, როგორც ირანისგან, ისე მის მიერ მხარდაჭერილი ჰამასისგან. ამით არამოწურულა. ისრაელისთვის სარკისებ პასუხს არის ლიბანიც, რადგან იმავე დღეს ბეირუთზეც მიიტანა დარტყმა, სადაც ჰეზბოლას ერთ-ერთი ლიდერი ფუად შუქრი გაანეიტრალა. ირანის პრეზიდენტის ინაუგურაციაზე თეირანში ჩასული ისმაილ ჰანიე რეზიდენციაში იმყოფებოდა, როდესაც მისკენ მართვადი რაკეტა გაუშვეს. ჰანიე და დაცვის წევრი ადგილზევე გარდაიცვალნენ. ჰამასის ყველაზე ხანში შესული 62 წლის პოლიტიკური ლიდერის სიკვდილმა დაჯგუფება შოკში ჩააგდო. ისმაილ ჰანიეს სისხლი ფუჭად არ დაღვრილა. ამბობენ, ჰამაში და რევანშისთვის ემზადებიან. ირანის ახლადარჩეული პრეზიდენტი შეურაცხყოფილია, რადგან მის ინაუგურაციას ჰანიე პირადად ესწრებოდა. ამბობს, რომ ავტორები ლაჩრულ თავდასხმას ინანებენ. უფრო კონკრეტული იყო ირანის სულიერი ლიდერი, აიათოლა ალი ხამეინი, რომელიც ბოლო ლიდერია, ვისთან ერთადაც ჰანიე კამერებთან რამდენიმე საათის წინ გამოჩნდა. კრიმინალურმა და ტერორისტულმა სიონისტურმა რეჟიმმა ჩვენი ძვირფასი სტუმარი მოგვიკლა. ჰანიეს სიკვდილის არასოდე შეშინებია და მთელი ცხოვრების მანძილზე იყო ამისთვის მზად. ჩვენს მოვალეობად მივიჩნევთ. მისი სისხლისთვის შური ვიძიოთ. ბიცუა ლაილა. ღამით ბეირუთში შესრულებული სამუშაო იყო ფოკუსირებული და მაღალი ხარისხის. ჩვენ არ გსურს ომი, მაგრამ მემზადებით ყველა შესაძლებლობისთვის. ეს კი ნიშნავს იმას, რომ როგორიც საჭიროა, ისეთი მზადყოფნა უნდა გქონდეთ და ჩვენ ჩვენ საქმეს ყველა დონეზე განვახორციელებთ. გოლანის მაღლობზე მოკლული 12 ისრაელის საპასუხოდ ფუად შუქრის მკვლელობის შესახებ ისრაელი ღიად საუბრობს, განსხვავებით ჰამასის ლიდერის მკვლელობისგან. თქვეს, რომ ჰანიეზე კომენტარის გაკეთებას არ აპირებს. ისრაელმა სათქმელი ოქტომბერში თქვა. კიბუცებზე ჰამასის მიერ განხორციელებული თავდასხმის შემდეგ მაშინ მათ დაჯგუფების სამხედრო და პოლიტიკური შესაძლებლობების განადგურება დაისახეს მიზნად და ოპერაცია ჰანიეც ამის ნაწილია. ახლა კითხვა იმაშია, თუ ვინ უპასუხებს ისრაელს. ისლამისტური დაჯგუფებების პრაგმატული თუ ექსტრემისტული ნაწილი. ირანში ისმაილ ჰანიეს მკვლელობა უდიდესი ესკალაციაა, რომლითაც ისრაელი თავის მიზნებს ვერ მიაღწევს. ჰამასი საკმარისად ძლიერია იმისთვის, რომ რომელიმე ლიდერის მკვლელობას გაუმკლავდეს. ჩვენ ვაწარმოებთ ღია ომს იერუსალიმის გასათავისუფლებლად და მზად ვართ გადავიხადოთ ნებისმიერი ფასი. ირანის რევოლუციური გვარდია პასუხს უკვე ამზადებს. ჰეზბოლასაც აქვს სრული მზადყოფნა პირდაპირი პასუხისთვის სიონისტი მტრის საპასუხოდ. მათ უნდა იცოდნენ, რომ ბევრი მხარის სამიზნე არიან. ირანს ომის გაფართოება არ სურს, თუმცა ყველას უნდა ესმოდეს, რომ ამ რეგიონს არ დათმობს და მას ამერიკის შეერთებული შტატებისა და ისრაელის საერთო ნადავლად არ აქცევს.
ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თქვა, რომ ისმაილ ჰანიეს მკვლელობის შესახებ ინფორმირებული არ ყოფილა. შესაბამისად, სინგაპურში მყოფმა ენტონი ბლინკენმა მკვლელობაში ვაშინგტონის ჩართულობა გამორიცხა. ამერიკელებს სჯერათ, რომ ომის არიდება შესაძლებელია, თუმცა იციან, რომ საფრთხე ძალიან დიდია. ამ საფრთხის გამოა, რომ გერმანიამ მოქალაქეებს ლიბანის დატოვება ურჩია. დეესკალაციისკენ მხარეებს მოუწოდებენ რეგიონალური აქტორებიც და სხვებიც. I don't think wars and ever არ მჯერა რომ ომი გარდაუვალია. დიპლომატიისთვის ოთახი ყოველთვის არსებობს. გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ამან უფრო ფართო მასშტაბი არ მიიღოს. ჩვენ ვისურვებდით, რომ ყველაფრის დიპლომატიური გზით დარეგულირება ვიხილოთ. ეს არის სამარცხვინო მკვლელობა, რომლის მიზანიც პალესტინელების მორალის გატეხვა და ჩვენი პალესტინელი ძმების ბრძოლის შახშობაა. ჩემი ძმის, ისმაილ ჰანიესა და სხვათა მკვლელობა სიონისტთა ბარბაროსობაა, რომელიც მიზნებს ვერ მიაღწევს. ვიდრე ახლო აღმოსავლეთის ცეცხლსაშიში რეგიონი მორიგი კონფლიქტისთვის ემზადება, ღაზაში ომი გრძელდება და მას ტერორისტებზე მეტად მშვიდობიანი მოსახლეობის სიცოცხლე მიაქვს. ამ დროისთვის ისრაელის თავდასხმებს იქ 39,400-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. 91,000-მდე ადამიანი კი დაიჭრა. რეგიონში ჰუმანიტარული კატასტროფაა. ბოლო მოვლენება, ძალადობის სპირალი ახლო აღმოსავლეთში საშიშ წერტილს კიდევ უფრო მეტად მიუახლოვა. შეერთებულმა შტატებმა საქართველოს მთავრობას 95 მილიონი დოლარის დახმარება გაუყინა. ანტიდემოკრატიული ქმედებები და ტყუილის შემცველი განცხადებები, ეს ის ორი მთავარი მიზეზია, რომელთა გამოც ვაშინგტონის საქართველოსთვის ფინანსურ დახმარებას აჩერებს. ენტონი ბლინკენის განცხადებას წინ უძღოდა კრიტიკა სენატში, სადაც განცხადებები სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანმა ჯეიმს ობრაიანმაც გააკეთა. ენტონი ბლინკენის თანაშემწის უკმაყოფილება ძირითადად უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღებითაა გამოწვეული, თუმცა ოფიციალური თბილისის მისამართით ობრაიან მკაცრი პოზიცია სხვა საკითხების მიმართაც გამოხატა. სენატში გამართული მოსმენის დროს ქართული ოცნების მისამართით გაჟღერდა გააფრთხილებაც იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები სამართლიანი არ იქნება, ვაშინგტონი კვლავ სანქციებს მიმართავს. ჯეიმს ობრაიანს პასუხი თბილისიდან მალევე თავად მთავრობის მეთაურმა გასცადა სტრატეგიულ პარტნიორს, შეახსენა, რომ საქართველოს შტატებთან ურთიერთობების გადატვირთვას ელოდება და არა შანტაჟი სენით საუბარს. რა პასუხი აქვს ოფიციალურ თბილისს ვაშინგტონის მიერ ფინანსური დახმარების გაყინვაზე და რა შეფასებები მოყვა ბლინკენის განცხადებას? ლელა ჯავახიშვილი გაგვა ცნობს პოლიტიკურ პოზიციებს. ეს სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ საქართველოს მთავრობისთვის განსაზღვრული 95 მილიონ დოლარზე მეტი პირდაპირი დახმარება გაჩერდება, თუმცა გაგრძელდება დემოკრატიის, კანონის უზენაესობისა და ეკონომიკური განვითარების გაძლიერების პროგრამები და აქტივობები, რაც სავარაუდოდ ისევ არასამთავრობო სექტორის ფინანსურ მხარდაჭერას უკავშირდება. მართველი პარტიის შეფასებით, ენტონი ბლინკენის განცხადება მითუმეტეს ხაზგასმა აქამდე გაწეული დახმარების რაოდენობაზე არ ჯდება სტრატეგიულ და მეგობრულ ურთიერთობაში. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ არსებულ ვითარებას გეოპოლიტიკური მოვლენები განაპირობებს. მართველი გუნდის ოპონენტებისთვის კი სახელმწიფო დეპარტამენტის ეს გადაწყვეტილება ხელისუფლების მორიგი კრიტიკის მიზეზი გახდა. ეს საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებების გამო დაიბლოკა 95 მილიონი ამერიკული დოლარი, რომელიც საქართველოს უნდა მოხმარებოდა. ეს 95 მილიონი დოლარი დაიხარჯებოდა იმ სასოციო პროექტებზე, რომელიც გაზრდა ხელფასებს და დაწევდა ფასებს. თუ ჩვენ ვიქნებით ერთიანი, ჩვენ დავამარცხებთ ქართულ ოცნებას. ჩვენ გავწევრიანდებით ევროპის კავშირში და შევძლებთ კეთილდღეობა და ბედნიერი ცხოვრება. ხელმისაწვდომი გავხადოთ საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. შეერთებული შტატების სახელმწიფო დივიზიის განცხადება დასანანია და ის ჩვენი გადმოსახედიდან არ ჯდება პარტნიორული მეგობრული ურთიერთობის ჩარჩოებში. ფიქრობ, რიტორიკა ძალიან მალე შეიცვლება, როგორც კი დასრულდება ომი უკრაინაში და საქართველოს მიმართ გაქრება არაჯანსაღი ინტერესები და შეეხება გაუქმებას გარკვეული დაფინანსების და იმის დამოძახებას, რომ ხნის განმავლობაში 6 მილიარდი ნახევარი დაეხმარა ის საქართველოს, მინდა მიმართო ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს, საღდების ხელმძღვანელს, რომ დროა ქართველი ხალხის ნისა და ხასიათის შესახებ სწორედ ქართველი ხალხისაგან შეიტყოს და არ იმჟღოს ლომჟარიას და გიგაურის ტანდემისა და მათი ძმებისა და დების ზმისა და ხასიათის მიხედვით, რადგან ქართველ კაცს ახასიათებს მადლიერება, მაგრამ ასევე არ უყვარს არაფერი დამადლებული და აღმოშევახსენებდი საზოგადოებას, რომ სწორედ ასეთივე თანხით ბიძნა ივანიშვილი ამ ხნის განმავლობაში ასევე დაეხმარა ერთი კაცი
საქართველოს და თავის ქვეყანას, რის შესახებაც მას კრიტი არ დაუძრავს დღემდე. Штатების სახელმწიფო მდივნის განცხადებამდე იყო მისი თანაშემწის კრიტიკული გზავნილები სენატში, საქართველოს საკითხის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში განიხილებოდა, სადაც ჯეიმს ობრაიანი სენატორების კითხვებსაც პასუხობდა. Расакетებს ამერიკა რუსეთის მეზობელი ქვეყნების დასახმარებლად. Сенаторების შეკითხვის საპასუხოდ ჯეიმს ობრაიანი აცხადებს, რომ შტატების დახმარებას საქართველოსთვის კონკრეტული პირობები აქვს, რაც არჩევნებს გამჭვირვალობის კანონსა და ჩინეთთან პარტნიორობას უკავშირდება. ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ საქართველოს ხელისუფლების მიმართ კრიტიკული განცხადებები სენატის ევროპისა და რეგიონული უსაფრთხოების ქვეკომიტეტის ხდომაზე გააკეთა, რომელსაც სენატორი ჯინ შაჰინი უძღვებოდა. დისკუსია ევროპის მომავალს ეხებოდა. საქართველოში მართველი პარტიისთვის ნათელი უნდა იყოს, რომ უკან დაბრუნების გზა არსებობს. თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება, სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ, ძალადობის გარეშე, ნებისმიერი გამჭვირვალობის საჭიროების შექმნა, რომელიც მათ სურთ, თუნდაც ამ უცხოური აგენტების კანონის, ევროკავშირის კანონმდებლობასთან შესაბამისობა შემოყვანა, ვიდრე რუსულ კანონთან შესაბამისობა. არ ჰყავდეთ ჩინეთი, როგორც ანაკლიაში ღრმაწვოვანი პორტის შემქმნელი. ძალიან შეშფოთებული ვარ საქართველოსთან დაკავშირებით, მის უკუსლოზე. პარლამენტის მიერ უცხოური აგენტების კანონის მიღებაზე, რომელიც რეალურად იმეორებს ანალოგიურ რუსულ კანონს. მათ ეს მიიღეს ქართველი ხალხის წინააღმდეგობის მიუხედავად. საქართველოს შტატებისგან შემხვედრ ნაბიჯებს ელოდება და არა უსამართლო მიდგომას, ასე ეხმაურება პარტნიორების კრიტიკას პრემიერ-მინისტრი. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ურთიერთობის გადატვირთვისთვის საჭიროა ამერიკული მხარისგან მეგობრული დამოკიდებულება და არა მეგობარი აქტი, რომელიც მისივე თქმით სანქციებით შანტაჟს ნიშნავს. პრემიერის განცხადებით გაუგებარია ისიც, რატომ ისმის კრიტიკა ანაკლიის პორტის მშენებლობაში ჩინურ ინვესტიციასთან დაკავშირებით. საქართველოს უნდა მაქსიმალურად აღუდგინოთ ტრადიციული ფუნქცია, ეს იყო დამაკავშირებელი ფუნქცია, მისათვის რომ გაძლიერდეს ჩვენი ფუნქცია შუა დერეფნის პროექტის ფარგლებში, მნიშვნელოვანია მაქსიმალური თანამშრომლობა როგორც დასავლეთის, ასევე აღმოსავლეთის მიმართულებით. ამ კუთხით ჩინური კომპანიის მონაწილეობა სანაკლის პროექტის განვითარებაში ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა. რაც შეეხება ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს, ჩვენ ვართ მოლოდინის რეჟიმში, ჩვენ ვართ თავიდან ბოლომდე მზად იმისათვის, რომ მოხდეს ურთიერთობების გადატვირთვა. მთავარია, რომ იხილოთ შემხვედრ ნაბიჯები. სენატში საუბარი იყო სანქციებზეც. ობრაიენის თქმით, ამ მიმართულებით მსჯელობა გრძელდება. ამას ჰელსინკის კომისიის ისწერილიც ადასტურებს, რომლითაც კომისიის წევრები ენტონი ბლინკენს, ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ სანქციების დაწესებისკენ მოუწოდებენ. დოკუმენტში, რომელსაც ხელს რამდენიმე კონგრესმენი აწერს, ნათქვამია, რომ სავიზო შეზღუდვების პოლიტიკა აუცილებელი ნაბიჯია საქართველოს მოსახლეობის დასაცავად. ამერიკელი პარტნიორების გზავნილებს სრულად იზიარებენ მართველი პარტიის ოპონენტები. ისინი ურთიერთობის გაუმჯობესებას მხოლოდ არჩევნებს უკავშირებენ. ერთადერთი შესაძლებლობა საქართველოსთვის ამერიკასთან ურთიერთობების აღდგენის არის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. საქართველოს ნება შეიძლება კიდევ აქვს შანსი გამოასწოროს ეს ვითარება, იმით რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჩაატაროს. ყველაფერი არჩევნების შემდეგ გაერკვება, თუ საქართველოს ნება დამარცხდება, მაშინ ამ განცხადებასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, იმით რომ საგარეო პოლიტიკა შეიცვლება და ამ ნაწილში არც სანქციების რისკი იქნება და არც რამე გაუარესების. მართველი გუნდი კი დაუსაბუთებელ ბრალდებებზე საუბრობს. უმრავლესობას კონკრეტული არგუმენტები მოჰყავს და აცხადებს, რომ სენატში გაჟღერებული კრიტიკა უსამართლოა, ისევე როგორც სანქციების დაწესების მოთხოვნა ბიძინა ივანიშვილისთვის. არც ერთი მაჩვენებელი ჩვენ არ ჩამოვრჩევით ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანას მართვის სტანდარტს დაწყებული კორუფციის საკითხიდან დამთავრებული ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებს. მართვის ამ სისტემის შექმნელები არ იმსახურებენ არანაირად მოხდენ სანქციების ქვეშ. შეუძლებელია, როდესაც საკუთარ ქვეყანაში გაქიმაზენ კაცრი კანონი და ამ დროს საქართველო მიიღო კანონი, რომელიც ავალდებულებს უბრალოდ დეკლარაციაში ავსონ წელიწადში ერთხელ. ამის გამო ამხელა კრიტიკა, მაგრამ როგორც კი ომი დასრულდება, შეიცვლება რიტორიკა, შეიცვლება ეს დაუსაბუთებელი ბრალდებები ჩვენი ქვეყნის მიმართ და ყველა უკვე დავჯდება, გადაიტვირთება ასე ვთქვათ ურთიერთობები. ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში მოსმენა ევროპის უსაფრთხოების გამოწვევებს ეხებოდა. კანონმდებლებმა რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები, უკრაინის დახმარება და საქართველოში არსებული ვითარება განიხილეს.
Lelos liderebis dumilis saertashorisho sasamartloshi tsagebuli protsesis shemdeg Mamuka Khazaradzes romelis titkmis 4 tseli amtkitsebda rom Anakli sportis mshenoblobis upleba politikuri motivit chamoartves da kompensatsiis sakhit. Miliard nakhivar dollars itkhoda Parizis arbitrajsho sasamartlo mtavad daakisra sakartvelos byudzhetis sasargeblot 650000 dollaris gadakhta. Saertashorisho msajulebma Lelos lideris sarchelis qvela punktshi sakhmtsipo gaamartles ramats Khazaradze Japaridzis dueti tsinasaarchino periodshi politikuri aktivebis gareshe datova. Ხელისუფლება გუნდისთვის პარიზში მიღებული გადაწყვეტილება იმის დასტურია, რომ ხაზარაძის სარჩელს არც პოლიტიკური და არც სამართლებრივი სარჩული არ ქონია. Დამარცხდა ხაზარაძე იმის გამო, რომ მან ჩააგდო ანაკლიის უმნიშვნელოვანესი პროექტი. ხაზარაძე საქართველოს წინააღმდეგ საქმეზე პარიზის საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილებას მთავრობის მეთაური დღეს პირველად გამოეხმაურა. პრემიერ-მინისტრის თქმით, ფრანგულმა სასამართლომ ლელოს დამფუძნებლების სამართლებრივ და პოლიტიკურ მანიპულაციებს წერტილი დაუსვა. საუბარია არბიტრაჟის გადაწყვეტილებაზე, რომელმაც ხაზარაძის და კონსორციუმის მოთხოვნა სახელმწიფო ბიუჯეტიდან მილიარდ ნახევარი დოლარი მიეღოთ არ დააკმაყოფილა. მეტიც, ბიზნესმენს მოპასუხე მხარის სასარგებლოდ 650000 დოლარი დააკისრა. ვერც ერთ შემთხვევაში ხაზარაძემ ვერ შეძლო ინვესტორების მოზიდვა, ჩააგდო ეს უმნიშვნელოვანესი პროექტი და შემდეგ გაგადნიერთა და იქით უჩვლა სახელმწიფო სამასთან დაკავშირებით, სახელმწიფოსგან ითხოვდა მილიონებს იმ ვითომ ასე ვთქვათ მიღებული ზიანისთვის, რომელიც მან თითქოს მიიღო. ამ პროექტის გამო ჩვენ კონსტიტუციას კი შევცვალეთ იმისათვის, რომ ხაზარაძეს გაადვილებოდა ინვესტორების მოზიდვა, თუმცა მან ვერც ერთი ინვესტორი ვერ მოიზიდა და ეს ყველაფერი დაადგინა რა თქმა უნდა სათანადოდ არბიტრაჟში. წაგებული საარბიტრაჟო დავის შემდეგ უკვე ორი დღეა ხაზარაძე ჯაფარიძის დუეტი დუმს. ფრანგული სასამართლოს გადაწყვეტილებამ მათ ფაქტობრივად წინასაარჩევნო კამპანიის დროებით შეწყვეტა აიძულა. ამ დრომდე ლიდერების პოზიციის დაცვას მხოლოდ ლელოს წევრები ცდილობენ. ამბობენ, რომ არბიტრაჟმა საქმის პოლიტიკური მდგენელი არ გაითვალისწინა. კონსორციუმის დამარცხებით კი მხოლოდ ქართული საზოგადოება დაზარალდა. არბიტრაჟმა არ დააკმაყოფილა არც ერთი მხარის სარჩელი. ეს არის ობიექტური მოცებულობა, არც ერთი და არც მეორე მხარის სარჩელი. არ დაკმაყოფილდა, ვიმებ თუ წააგო, ეს არის საქართველოს და ქართველი ხალხი, იმიტომ რომ ათობით ათასი სამუშაო ადგილი არის დაკარგული. ანაკლიის სპორტის მშენებლობის საქმეს ქართული მართლმსაჯულების მორიგ მიღწევას უწოდებენ იუსტიციის სამინისტროში. არბიტრაჟზე ქვეყნის სახელით მოპასუხე უწყებაში განმარტავენ, რომ სასამართლოს დასკვნამ ქვეყანა პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისისგან იხსნა. ამ დავის მოგებით ჩვენო ქვეყანამ თავიდან აიცილა ძალიან სერიოზული ეკონომიკური და პოლიტიკური რისკები. გადასახადების გადამხდელებისგან ითხოვდნენ მილიარდ ნახევარ დოლარს. ანუ რა შეიძლება ამას დაერქვათ? ერთი, ან სახელმწიფოს და ხალხის ხარჯზე უსაფუძვლოდ გამდიდრების მცდელობა, ან სახელმწიფოს ეკონომიკური ფინანსური კოლაფსის მცდელობა, ან ორივე ერთად. პარიზის საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით კრიტიკული კომენტარები კეთდება საკანონმდებლო ორგანოშიც. უმრავლესობაში ფიქრობენ, რომ ხაზარაძის მიერ სახელმწიფო ბიუჯეტიდან მილიარდ ნახევარი დოლარის მიღების სურვილი ანტისახელმწიფოებრივი ქმედების მაგალითია. ლელოს ლიდერისგან ბოდიშის მოხდას ითხოვენ ექსპრემიერ გახარიას გუნდშიც. სოფლიოში ერთ-ერთმა ყველაზე ავტორიტეტულმა სასამართლომ უთხარ, რომ ყოვანი ხარო. ბოდიშ ვინ უხდის ამ ადამიანებს, რომ ხალხო ამდენით ხანი გატყუებდნენ? დაუშვათ, რომ ხაზარაძე იყო სრულად მართალი ამ საკითხში და უნდა მოეგო დავა. სამართლიანია, რომ შენ თვითონ დახარჯული გაქვს მაქსიმუმ, აი, ყველაზე მეტი რამდენიმე ათეული მილიონი ამ პროექტში. სამართლიანია, რომ მილიარდ ნახევარს ითხო ბიუჯეტიდან? ხანდაზმული თაღლითები იარლიკი აქვთ ეს დამტკიცებული. ეხლა უკვე საერთაშორისო არენაზეც გამტკიცდა ეს იარლიკი. ხაზარაძე, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ იბრძოდა, ასე ერქვა იმ პროცესს, მილიარდ ნახევარ დოლარს თხოვდა, ზა მილიარდ ნახევარ ჩვენს ქვეყანას ბიუჯეტს. ესე აბანკროტებდა ქვეყანას მით უმეტეს 20-20. პარიზის საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილებიდან ორ დღეზე მეტი გავიდა, თუმცა ყოფილი ბანკირები კამერებთან არ გამოჩენილან. ანაკლიის განვითარების კონსორციუმს საინვესტიციო ხელშეკრულება სახელმწიფომ 2020 წელს ვალდებულებების შეუსრულებლობის მოტივით შეუწყვიტა. თითქმის 4-წლიანი სასამართლო დავა ფრანგულმა არბიტრაჟმა ყველა პუნქტში ხელისუფლების გამართლებით დაასრულა. ტურიზმის პიკურ პერიოდსა და რთველის დაწყებამდე რამდენიმე თვით ადრე მგზავრობა კახეთში კიდევ უფრო კომფორტული და ხანმოკლე ხდება. კახეთის მაგისტრალურ გზას ბაკურციხე-წნორის 18 კილომეტრიანი მონაკვეთი დაემატა, რომელიც თბილისი-ბაკურციხე-ლაგოდეხის ნაწილია. ახალი გზა გვერდსულის წნორსა და 6 მიმდებარე სოფელს და აზერბაიჯანის საზღვრის საერთაშორისო გზას შიდა სახელმწიფოებრივ გზასთან აკავშირებს. ბაკურციხე-წნორის ახალი საგზაო მონაკვეთის გახსნას მთავრობის მეთაური ინფრასტრუქტურის მინისტრთან ერთად დაესწრო. კახეთში იმყოფება მარიამ კოპალეიშვილიც. მარიამ, კიდევ რა საგზაო ინფრასტრუქტურა უნდა აშენდეს კახეთში?
კახეთის საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარების გეგმა შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ მრავალფეროვანია, იმიტომ რომ აღმოსავლეთ საქართველოში იგეგმება არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება, როგორიც არის მაგალითად თბილისი-საგარეჯოს მაგისტრალური გზის მშენებლობა, ასევე გომბორის გზის მშენებლობა და 85 კილომეტრიანი გზის მშენებლობა ბაკურციხის. ჩვენ ახლა სწორედ ვიმყოფებით ბაკურციხე-წნორის დამაკავშირებელ 18 კილომეტრიან მონაკვეთის გზის გახსნაზე, რომელიც ოფიციალურად გახსნა რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ, რომელმაც ამ დღის მნიშვნელობაზე და ამ ღონისძიების მნიშვნელობაზე ისაუბრა. მან განმარტა, რომ ბოლო 10 წლეულებთან შედარებით, კერძოდ კი 2012 წელთან შედარებით, სამჯერ არის გაზრდილი მაგისტრალური გზების მშენებლობა, რაც წარმოადგენს მთავრობისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტს. თავად ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ის უკვე რიგით მესამე დღეს წრება გზის გახსნის ღონისძიებას პრემიერ-მინისტრის რანგში და ამბობს, რომ აღნიშნული სამუშაოები მთელი საქართველოს მასშტაბით აქტიურად გაგრძელდება. ის ასევე ხაზს უსვამს გზის უსაფრთხოების მნიშვნელობას, რაც მისივე შეფასებით გაზრდის ტურისტული ნაკადების შემოსვლას, ადგილობრივი მცხოვრებლების სოციალური პრობლემების გადამჭრელიც იქნება და ასევე ის ამ პროცესში მადლობას უხდის საერთაშორისო პარტნიორებს, რომლებიც ჩართულები არიან ამ პროცესში. ეს იხსნება 18 კილომეტრიანი გზის მონაკვეთი, ბაკურციხე-წნორის საგზაო მონაკვეთი. ამ გზით ისარგებლებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, კონკრეტულად კახეთის მხარის ამ კუთხის მოსახლეობა, ისარგებლებენ ჩვენი ქვეყნის ამ რეგიონის სტუმრები და ყოველას შესაბამისად მინდა მოგვილოცოთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი საგზაო მონაკვეთის მშენებლობის დასრულება. 2021 წელს ბიუჯეტის დაფინანსებით დაიწყეთ კახეთის საერთაშორისო მაგისტრალური გზის 35 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა. შარშან ავტოტრანსპორტისთვის გაიხსნა მონაკვეთის 4 კილომეტრი, სხვა მონაკვეთებზე მაღალი ტემპით მიმდინარეობს სამუშაოები და სამუშაოები არის დასკვნით ფაზაში. ეს ახალი გზა, ბაკურციხე-წნორის ახალი გზა, სადაც ავტოტრანსპორტი უკვე დღეს დაიწყებს მოძრაობას, სწორედ ამ მაგისტრალის და ზოგადად საერთაშორისო საგზაო მარშრუტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია. უსაფრთხოების სტანდარტები რომ დაცულია და ასევე მშენებლობა მიმდინარეობს ყველა საერთაშორისო და თანამედროვე სტანდარტის დაცვით, ამაზე ხაზს უსვამს ინფრასტრუქტურის მინისტრი ირაკლი ქარცელაძე, რომელმაც ასევე ისაუბრა ღონისძიების ფარგლებში ამ გზის გახსნის მნიშვნელობაზე. როგორც თავად განმარტა, ახალი 18 კილომეტრიანი მონაკვეთი გვერდს უვლის 6 სოფელს, რაც გადაადგილებას უფრო კომფორტულს ხდის და მის დროს საგრძნობლად ამცირებს. თუ მაგალითად აქამდე ამ გზის გავლისთვის საჭირო იყო 30-დან 40 წუთამდე, ახლა მძღოლი ამ გზის გავლას შეძლებს დაახლოებით 10 წუთში. 18 კილომეტრიანი ახალი გზა სრულად აკმაყოფილებს ყველა შესაბამის სტანდარტს. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ძველი არსებული გზა გადიოდა მჭიდრო დასახლებულ დასახლებებში, გადიოდა 6 სოფელს და რეალურად იგივე მარშრუტს სწორედ იმეორებდა უკვე საერთაშორისო სატრანზიტო მოძრაობა. აბსოლუტურად დაუშვებელი იყო იმ სახით ამის გაგრძელება და შესაბამისად აღნიშნული გზის შენებლობა პირველი გარემოება სწორედ ეს იყო საგზაო უსაფრთხოება. ძალიან მნიშვნელოვანია ის მზარდი ტენდენცია, რომელიც საავტომობილო ნაკადებთან დაკავშირებით არსებობს და 2019 წელთან, ანუ პანდემიურ პერიოდთან შედარებით, დღეს დგომარებით 135%-ით არის უკვე გაზრდილი თვითბრუნვა. აზიის განვითარების ბანკი ამაყობს იმ პარტნიორობით, რომელიც საქართველოს მთავრობასთან აკავშირებს ბოლო 11 წლის განმავლობაში. ეს არის პროექტი, რომელიც ადასტურებს ამ ბრწყინვალე პარტნიორობას. ყველას ბუხტით მადლობა ჩართულობისთვის აზიის განვითარების ბანკის სახელით თქვენი მუხლჩაუხრელი მუშაობისთვის. მთელი ენთუზიაზმით და ოპტიმიზმით ველით ამ გზის დასრულებას. ეს არ არის დასასრული, ეს ახალი თავის ახალი წიგნის დასაწყისია, კიდევ უფრო მეტი დაკავშირებადობის, კეთილდღეობის და ერთობისთვის. ამ გზამ და ეს შექმნას უფრო ნათელი ელი მომავლის წინაპირობა საქართველოში. დღევანდელი ღონისძიების დაწყებამდე კი პირდაპირ ეთერის საშუალებით პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ, მინისტრთა კაბინეტის წევრებმა და ასევე პარლამენტის დეპუტატებმა უყურეს ლაშა ბექაურის გამოსვლას და მიულოცეს მას კიდევ ერთხელ ოლიმპიური ჩემპიონობა. სწორედ ამ დღევანდელი ღონისძიების დაწყებამდე მოხდა ეს ყველაფერი და თითოეულმა გამომსვლელმა დღეს საკუთარი სიტყვა მილოცვით დაიწყო. მინდა მოგილოცოთ ლაშა ბექაურის ოლიმპიური ჩემპიონობა, ძალიან ამაღელვებელი იყო ამ ფინალის ხურება. ახალგაზრდა კაცი, კახელი კაცი, ქიზიყელი, ძალიან მაგარი ქართველი კაცი დღეს გახდა ოლიმპიური ჩემპიონი, რაც არის წარმოუდგენელი.
წარმატე ბადამი და მიულოცო ლაშასთა თითოლ თქვენგანს ეს არაჩოლებრი გამარჯობა. Და ასევე აღნიშნავ, რომ რამდენიმე დღის წინ გახდა ლაშა ბექაური 24 წლის და 24 წლის ასაკში ორგზის ოლიმპიური ჩემპიონობა არის რაღაცა წარმოუდგენელი წარმატება და კიდევ ერთხელ ლოცვა ამ ყველაფერს. ასევე მინდა ტატო გრიგალაშვილს კიდევ ერთხელ მიულოცო გუშინდელი ძალიან დიდი წარმატება ოლიმპიური ვიცე ჩემპიონობა ტატომ გატეხა გუშინ ნავსი. Man აიღო პირველი მედალი და დღევანდელი წარმატებისთვის ესეც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. მადლობა ბიჭებს, მადლობა ამ არაჩოლებრივი გამარჯვებისთვის და სიამაყის განცდისთვის, რომელიც მათ მოგვანიჭეს. ბაკურციხე წნორის 18 კილომეტრიანი მონაკვეთის გახსნაში აქტიურად იყო ჩართული საქართველოს მთავრობა, ფინანსურად ასევე აზიის განვითარების ბანკი. საბოლოო ჯამში კი პროექტმა 88 მილიონ ლარს შეადგინა. მადლობა მარიამ კოპალეშვილი, საუბრობდა კახეთში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. უკვე ერთი კვირა ონკო პაციენტებისთვის საჭირო მედიკამენტებისა და სხვა სამედიცინო სერვისების მიღება გამარტივდა კლინიკა აფთიაქი. კლინიკა ამ მარშრუტის გავლა მოქალაქეს აღარ მოუწევს. მკურნალობისთვის აუცილებელი მედიკამენტები პაციენტს ავადმყოფოში დახვდება. პრეპარატების მიწოდების ახალი წესი იმოქმედებს ონკოლოგიური დაავადებების მქონე იმ პირებისთვისაც, რომლებსაც რეცეპტი ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებამდე, ანუ 24 ივლისამდე აქვთ გამოწერილი. ქიმიის დღე მოდის და ესეთი წარმოგივარაქ. მაია ტაბაროკიშვილს რთული გზა გაუმარტივდა. სააფთიაქო ქსელში მედიკამენტს თავად აღარ ეძებს. ონკოპაციენტ საჭირო პრეპარატი დღეს პირდაპირ კლინიკაში დახვდა. ბენეფიციარის სამედიცინო პროცედურას ჯანდაცვის მინისტრი თავად დაესწრო. მომწონს, კარგი მეთოდია. ყველას ხელმისაწვდომი არაა, რომ თვითონ მივიდეს და აიღოს და ჩვენ ვიცით, რომ სხვა ქვეყნებშიც მასია უკვე წლებია, რომ კლინიკებში მიდის მედიკამენტები და მოხარული ვარ. ბენეფიციარებისთვის პრეპარატების მიწოდების ახალი წესის ამოქმედების პარალელურად ჯანდაცვის მინისტრმა ამერიკულ ჰოსპიტალში პაციენტებისთვის საჭირო მედიკამენტების შენახვის პირობები შეამოწმა. ახლებურად მოწესრიგდა ონკოლოგიური მედიკამენტების ლოჯისტიკის საკითხი, ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია და განსაკუთრებული ინტერესის საგანია. დავაკვირდეთ პროცესის იმპლემენტაციის პროცესში, რამე ხარვეზების არსებობა თუ იქნება დაფიქსირებული, ყველაფერი ეს აღმოიფხვრას და ვფიქრობ, რომ ყველაფერი ნორმალურად წარიმართება. წარმატებულია ეს პროექტი, შეგვიძლია უკვე ამის განცხადება. პროცედურების გავლა ყველა იმ კლინიკაშია შესაძლებელი, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაშია ჩართული. სიახლე ეხებათ იმ ონკო პაციენტებს, ვისაც საჭირო მედიკამენტების რეცეპტი 24 ივლისის შემდეგ აქვს აღებული. პაციენტებს უწევდათ ამ მედიკამენტების თვითონ მოტანა ჰოსპიტალში, დარღვეულიყო ტრანსპორტირების სტანდარტები, შესაბამისად ირღვეოდა მკურნალობის სტანდარტები და ხარისხი. დღეს თება ელექტრონულად ამის მართვა პაციენტს არ უწევს უშუალოდ მედიკამენტის თვითონ მოტანა. ონკოლოგიური დიაგნოზი ძალიან დიდ სტრესთან ასოცირდება, ამიტომ რაც უფრო მეტად დავზოგავთ პაციენტის დამატებით რესურსებს, დროს, ეს დადებითა დაისახება პაციენტზეც და მის მკურნალობის ტაქტიკაზეც, ამიტომ ამ თვალსაზრისითაც ბევრად გამარტივებულია. ონკო პაციენტებისთვის სამედიცინო სერვისების გამარტივებას დროულ და აუცილებელს უწოდებენ ის ორგანიზაციები, რომლებიც თავად არიან ჩართული ფსიქორეაბილიტაციის პროცესში. გლობალური პრობლემა მოგვარდება ამით, რომ ეს სირთულეები ბუნებრივია, თანდევიც არის ამ ყველაფრის. ჩვენ როგორც ონკო პაციენტთა საზოგადოება ევროპა დონა საქართველო ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული აღნიშნულ შაობაში, აღნიშნულ ბრძანებაში აბსოლუტურად ყველა საკითხი არის გათვალისწინებული, რაც კი შეიძლება ონკო პაციენტებს უმარტივებდეს აი ამ ძალიან რთული პერიოდის გავლას. ონკო პაციენტებისთვის პრეპარატების მიწოდების ახალი წესი ძალაში 24 ივლისიდან შევიდა. მშენებლობა, საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობები, ტრანსპორტი, კომუნიკაციები, ეს ის სფეროებია, რომლებმაც გასულ თვეში ქვეყნის ეკონომიკა 7.5%-ამდე გაზარდეს, თუმცა გლობალური ფაქტორებიდან გამომდინარე ამავე მონაცემებით კლების ტენდენციაა დაფიქსირებული დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში. საქსტატის განახლებული მონაცემებით მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 2024 წლის პირველ ექვს თვეში 9% შეადგინა. ეკონომიკური ზრდის სტატისტიკა ოპოზიციისთვის არაფრის მომცემია, რადგან მათი მტკიცებით ეს მოსახლეობაზე არ აისახება. მთავრობის ეკონომიკური გუნდი კი აცხადებს, რომ ქვეყანაში სწორი ეკონომიკური პოლიტიკის გამო დოვლათი იზრდება.
ივნისის თვე 7.5%, მიმდინარე წლის 6 თვის საშუალო მაჩვენებელი 9%. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასება გამოაქვეყნა. საქსტატმა ის დარგების განსაზღვრა, რომლებმაც ივნისისთვის ეკონომიკურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ უპირველეს ყოვლისა საფინანსო და სადაზღვიო საქმიანობის სექტორი, მშენებლობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ასევე ტრანსპორტის და დასაწყობების სექტორი. მთავრობის საფინანსო კუნჩი განმარტავენ, რომ ახალი მონაცემები ქვეყანაში ეკონომიკურ სტაბილურობას ადეკვატურად ასახავს. არსებული მაკროეკონომიკური გარემო აღმასრულებელი მთავრობის წევრებს სამომავლოდ დადებითი პროგნოზის გაკეთების საშუალებას აძლევს. საქართველოს აქტიურ მაღალი ეკონომიკური ზრდის დემონსტრირებას წლის პირველ ნახევარში 9%-იანი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა, რაც არის წარმატებული ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. ბუნებრივია წლის მეორე ნახევარში ველოდები ჩვენ ეკონომიკური ზრდის დაჩქარებას, რაც აისახება მოსახლეობის კეთილდღეობის პარამეტრების გაუმჯობესებაზე, დასაქმების დაზე, უმშევრობის შემცირებაზე. ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობი იყო ივნისის თვეში ექსპორტის მიმართულებით დაფიქსირებული ტენდენციები და როგორც მოგეხსენებათ, ივნისში ექსპორტის რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა და 580 მილიონ აშშ დოლარს გადააჭარბა. ხაზგასმელი ის გარემოება, რომ მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ადგილობრივი ექსპორტის მაჩვენებელი ივნისის თვეში, ასევე პოზიტიური ტენდენციები ფიქსირდება ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების კუთხით. ყოველივე ზემოაღნიშნულზე დაყნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში 2024 წელს შენარჩუნდება მაღალი ეკონომიკური ზრდის ტენდენცია. ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი მოსახლეობის კეთილდღეობისთვის საკმარისი არ არის ოპოზიციის წევრებისთვის. ოპონენტების საპასუხოდ მართალ გუნჩი მთავრობის წორ ეკონომიკურ პოლიტიკაზე და ქვეყანაში არსებულ მიმზიდველ საინვესტიციო გარემოზე ამახვილებენ ყურადღებას. ეკონომიკური ზრდა არის მოკლევადიანი ასეთი ეფექტი და ვერ იქნება გრძელვადიან პერიოდში ადამიანის გამდიდრების წყარო. ასე რომ ეს არის წინა საარჩევნო ეს ტექნიკი არის, რომ წინა საარჩევნო შეიქმნათ ილუზია, რომ ყველაფერი კარგად არის. როდესაც ქვეყანაში გაქვს გონებრული, პრაგმატული და ეროვნულ მოტივებზე ორიენტირებული პოლიტიკა, რა თქმა უნდა, იქ საინვესტიციო გარემოც შვიდია, მიმზიდველია უცხოელი ინვესტორებისთვის, ასევე როგორც ადგილობრივი ინვესტორებისთვის. ეს ყველაფერი უწყობს ხელს იმ ეკონომიკურ ზრდას, რომელიც ჩვენ ბოლო წლებშია გვაქვს. ქვეყნის განვითარებისთვის, რომ ეკონომიკური ზრდა უმნიშვნელოვანესი ფაქტორია, ამ საკითხზე გაამახვილა ყურადღება პრემიერ-მინისტრმა. ირაკლი ყობახიძემ აღნიშნა, რომ ახლა მთავარი ეკონომიკური სტაბილურობისა და ზრდის ტემპის შენარჩუნებაა. ეკონომიკური ზრდა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ქვეყნის განვითარების და ჩვენ მოხარული ვართ, რომ პირველი ნახევარი, ამ წლის პირველი ნახევარი დაუხურეთ 9%-იანი ეკონომიკური ზრდით. თქვენ იცით, რომ გასული 3 წლის განმავლობაში საშუალო ეკონომიკური ზრდა იყო 9.7%. ეს კარგი ტენდენცია გრძელდება წელსაც. წლემდელი მაჩვენებელი არის 9%. ჩვენთვის თავარია, რომ შევინარჩუნოთ ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპი და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება. ივლისი-აგვისტო ფიქრობ, რომ იქნება მაღალი ეკონომიკური ზრდა და წლის ბოლომდე უნდა გავაგრძელოთ. ასე ეს არის თავარი იმისათვის, რომ თანდათანობით გაუმჯობესდეს ჩვენი საქმეების სოციალური მდგომარეობა. ეკონომიკური ზრდის შესახებ წინასწარ შეფასება სტატისტიკის ეროვნული სამსახური ყოველთვიურად აწარმოებს. ოლიმპიური ფიცი დადებულია პირველად ისტორიაში საქართველოს პარალიმპიელთა გუნდი პარიზის ზაფხულის მე-17 პარალიმპიურ თამაშებზე 14 სპორტსმენით იასპარეზებს. პარალიმპიელები სპორტის 6 სახეობაში გამოსვლას უდიდეს სპორტულ ფორუმზე აგვისტოს ბოლოდან დაიწყებენ. პარალიმპიელებმაც პარიზში მყოფი სპორტსმენების მსგავსად პრემიერისგან მიიღეს დაპირება, რომ ისინი მოპოვებული ოქროსთვის 1 000 000 ვერცხლისთვის, 500 000 ბრინჯაოსთვის კი 250 000 ლარს მიიღებენ. პარასპორტსმენები, პირობას ვდებთ, რომ ვიასპარეზებთ სამართლიანი თამაშების სულისკვეთებით. ოლიმპიური ფიცი დადებულია. ქართველი პარალიმპიელები პარიზში მიემგზავრებიან. 14 ქართველი სპორტსმენი 6 სახეობაში იასპარეზებს. განწყობა შინაგანი მაქვს ძალიან მშვიდი და ვიცი რომ ეს სიმშვიდე დიდი წარმატების გარანტია. შესაბამისად, ჩემი თავისგან მაქსიმუმს მოვითხოვ და ალბათ დავდებ კიდევაც პარიზის 2024 წლის პარალიმპიადაზე. ძალიან დიდი მოტივაციის მომცემია ის ჯილდოები, რაც მთავრობამ დააწესა ჩვენთვის სპორტსმენებისთვის. მეტად მადლობს მოტივაციას, რომ გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი.
მეტი მოტივაცია პარალიმპიელებს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებამ მისცა. მთავრობის მეთაურმა გაცილების ცერემონიაზე პარასპორტსმენების მიღწევებზე, გამოწვევებსა და პარიში დაგეგმილ თამაშებზე ისაუბრა. ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ ოლიმპიელებისთვის მიცემული დაპირება პრემიებთან დაკავშირებით პარალიმპიურ თამაშებზეც გავრცელდება. შესაბამისად, მთავრობის გადაწყვეტილებით ოქროს მედალოსანი მილიონს, მეორე ადგილოსანი ნახევარ მილიონს, მესამე ადგილზე გასული კი 250.000 ლარს მიიღებს. Ჩვენ განასახიერებთ ჩვენი ხალხის საუკეთესო თვისებებს და წარმოადგენთ ჩვენი ხალხის, ქართული ხალხის გაუტეხელ და დაუმარცხებელ სულს. ეს არის ძალიან დიდი პატივი, რომელიც თქვენი შრომით, თავდაუზოგავი შრომით მოიპოვეთ და თქვენ შეძლეთ შეუძლებელი სპორტული მწვერვალებისგან მიმავალ გზაზე. შესაბამისად, უკვე გამარჯვებული მიდიხართ ამ პარალიმპიურ თამაშებზე, თუმცა ცხადია ჩვენ პირდება ძალიან დიდი მიღწევები თქვენგან და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებული იქნება ეს პარალიმპიური თამაშები. ხელისუფლება ბევრს აკეთებს იმისათვის, რომ ზოგადად დაეხმაროს ქართულ სპორტს, მათ შორის პარალიმპიურ სახეობებს. 2012 წლამდე სპორტის ორ სახეობაში მხოლოდ 3 სპორტსმენი ყავდა. დღეისათვის პარალიმპიური კომიტეტი 15 სახეობაში მოასპარეზეს 350 სპორტსმენს აერთიანებს. პარალიმპიელების გაცილების ცერემონიას მთავრობის მეთაურთან ერთად აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მათ ქართველი პარასპორტსმენების მომზადებაზე ისაუბრეს და ყურადღება მთავრობის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე გაამახვილეს. თქვენ უკავდებით ბარიერებს, ამსხვრევთ სტერეოტიპებს და თქვენი მოტივაციით, შემართებით და მონდომებით ამტკიცებთ, რომ შეუძლებელი არაფერია. თქვენ ინკლუზიურობისა და მედეგობის ელჩები ხართ და თქვენი მიღწევების შესახებ ხმა მნიშვნელოვნად გასცდება შეჯიბრების ადგილს. მადლობას გიხდით სამაგალითო ბრძოლის უნარიანობისთვის. ამაყად და თავდაჯერებულად გაეგზავრეთ პარიზში. თქვენ მთელი ქვეყანა გულშემატკივრობთ. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ზოგადად სპორტის მიმართულებით. ცხადია, ჯერ კიდევ არსებობს გამოწვევები, თუმცა მინდა ერთი რამ გაგიზიაროთ, დაგვირდეთ, რომ ხელისუფლება ყოველთვის იქნება თქვენს გვერდით. პირველად, სპორტის 6 სახეობაში მოიპოვეთ ლიცენზიები და პარიზში 14 პარასპორტსმენი დაასპარეზეთ. თითოეული პარასპორტსმენი ამ გამარჯვებამდე მივიდა ძალიან რთული და დიდი კონკურენციის ფონზე. თქვენ ბევრმა შეძლეთ შეუძლებელი. სოფლიოს 30-ზე მეტ ქვეყანაში აგვიჟღერებია საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი და მე დარწმუნებული ვარ, შემდეგი პარიზი იქნება. პარიზის პარალიმპიადა 28 აგვისტოს დაიწყება და 8 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ქართველი სპორტსმენები საფრანგეთის დედაქალაქში ეტაპობრივად გაემგზავრებიან. ასეთი იყო დღევანდელი დღე 31 ივლისი და კურიერი 9 საათზე. რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერ სერიალი მიხო და მარო განაგზავნოს. მე კი დღეს ამით ვასრულებ მუშაობას. ნახვამდის.